პირველი სპინოფი რაც გამოვიდა, ეს არის ძალაუფლება წიგნი მეორე მოჩვენება. მისი გადაღება დაიწყეს 2020 წელს, გაგრძელდა 2024 წლამდე, სულ გამოვიდა 4 სეზონი. ჟანრი რჩება იგივე, მხოლოდ ამ შემთხვევაში სიუჟეტი უკვე აგრძელებს ორიგინალის ისტორიას და ჩვენ ვინაცვლებთ თავარი გმირიდან მამიდან შვილზე. ეს სერიალი უკვე გვიყვება ტარიკის ისტორიას, თუ როგორ ემგვარება ის ნენელა მამამის და მას კრიმინალური სამყარო ამ ნარკობიზნესში ითრევს და ითრევს. მას საშუალოზე მაღალი შეფასება აქვს 7.5. IMDb-ზე სამწუხაროდ ქართულად ვერ მოვიძებნე, იქნებ თქვენ მოიძებნოთ, მაგრამ რუსულად ან ინგლისურად აუცილებლად ნახავთ. ხოლო მეორე სპინოფი რაც გამოვიდა, ეს არის ძალაუფლება წიგნი მესამე ქენანის ახალგაზრდობა. ჟანრი რჩება იგივე, მისი გადაღება დაიწყეს 2021 წელს, გრძელდება დღემდე, სულ გამოვიდა 4 სეზონი და ველოდებით მეხუთეს. სიუჟეტი ამ შემთხვევაში გვანაცვლებს 90-იან წლებში და წინამორბედი გმირების მტერზე გვიყვება ისტორიას, მის ბავშვობაზე უფრო სწორად, ყველაზე სახიფათო მტერზე ასე რომ ვთქვათ. და ჩვენ ამ სერიალში უკვე ვადევნებთ თვალს თუ ქენანი როგორ იკრებს ბავშვობიდან ძალაუფლებას კრიმინალურ სამყაროში. მას საშუალოზე მაღალი შეფასება აქვს 7.7 IMDb-ზე, სამწუხაროდ ესეც ვერ მოვიძებნე ქართულად, მაგრამ სხვა ნებისმიერ ენაზე, რომელიც თქვენთვის ახლოსაა, აუცილებლად ნახავთ და მოიძებნით.